Mesfer Christian informațiile s-au amșahurit că s-au bebit prunde, va pierde biretele și ori s-a მოვლენებს მე სოსოკაცით ეძე გაგაცნობთ. Soplios undit res politicosებს შორის Spitznia Ivanishvili მესამე ადგილზეა ჟურნალ Forbes-ის სიაში პირველ პოზიციაზე New York-ის მერი Michael Bloomberg-ია, მეორეზე კი რუსი ოპოზიციონერი Mikhail Prokhorovi. მესამე ადგილს Ivanishvili იკავებს. Გამოცემა Ivanishvilis ქონებას 6.5 მილიარდ დოლარად აფასებს. Forbes-ი წერს რომ Ivanishvilis ქონება საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 9% უდრის. მეოთხე ადგილზეა იტალიის ყოფილი პრემიერი Silvio Berlusconi. Și ასევე მოხვდნენ რუსი პოლიტიკოსები Andrei Gurievi, Dimitri Ananievi, Alexandre Lebedevi, Chile-ის პრეზიდენტი Sebastian Pinera და Libanis მოქმედი და ყოფილი პრემიერ-მინისტრები Najib Mikati და Saad Hariri. Taurobis Khdomaze tavdatsvis saministros finansur sakitkhebs ganikhilaven ministri Irakli Alasanias ganskhadebit uzqebashi qvala sakitkhis strafat gadatsqneba da finansuri sakitkhebi daregulirdeba misi vetmit jariskatsebis damomsakhuri adamianebis kvebisa da gatpobis sakitkhebi ustrafesad mogvardeba sashilo akhsvlebis ministri magi mouzoda qvelas nuetsdebian patimrebis provotsirebas rogorc sozar subarma ganatskhada gushiniqo garkveuli gaugebrobebi rustavis pirl da meore koloniebshi ministris mit misi uzqeba qvelapers gaaketebs rom adamianis uflebebi ghirseba da pati იყოს დაცული. Კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მინისტრთა კაბინეტმა იმსჯელა იყო ტოლვილების თემა, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ამის შესახებ განცხადება, მან თქვა რომ დღესორეთ ამ საკითხს განიხილავენ და კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებენ პრემიერის განმარტებით, ეს შემთხვევით არ ხდება და გარკვეული ძალების მიერ არის ორგანიზებული სხვადასხვა შენობებში დევნილების შეჭრა. Ministrul cabinetului Pirol s-a gătit să scoată datele pe ședinile bisericii, s-a gătit să განიხილოს premier-ministrul Bizna Ivanishvili, Pikrop Stromes, შემთხვევით არ ხდება და გარკვეული ძალების მიერ არის ორგანიზებული მის თქმით. Დღესდღეობით ამ საკითხს განიხილავენ და კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებენ. Პრემიერის განმარტებით დღის წესრიგით კიდევ ბევრი საკითხია განსახილველი, თუმცა Ivanishvilis საკითხები არ დაუკონკრეტებია. Se va de unde bismier, talian grav se sunt organizabile, dar aici bucă bismier. Am asta, am urcat da și deba, și un bușin de urmi s-au vrut, ministra. Tot trebuie să-ți am să-ți tot ce le credeți, da, dar da, mi s-a credeți să-i credeți, să credeți să-i credeți, da, la fixa ta. Tot dar pot să-i văd să-ți Rustavis მე-16-ე საშლელახსვლების დაწესებულებაში ხმაური იყო გუშინ ღამით. პატიმართა ოჯახის წევრები მშარდებულთა მდგომარეობის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას ითხოვენ. Მათ თქმით, ციხის ადამხედველები პატიმრებს შეურაცხყოფას აყენებენ და რამდენიმე მათგანი კარცერში უდანაშაულოდ ჩასვეს. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სათანადო მკურნალობის მოთხოვნით რუსთავის მე-16-ე დაწესებულებაში ერთ-ერთმა პატიმარმა ხელი მიიჭედა. მდგომარეობის გასარკვევად წუხალ მე-16-ე დაწესებულებაში საშლელახსვლების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრი იმყოფებოდა. Სოზარ სუბარის განმარტებით პატიმრებს სიტუაციის მართვის მცდელობა ჰქონდათ. Მოვედით 5 საათი ვიყავით აქ არავინ არანაირ ყურადღება. Მე სანამ სოზარ სუბარს არ დაუკავშირდით, როგორც იქნა მოვიდა. 12-ის ნახევარი იყო. Შევიდა არაფერი, სიმშვიდე, სიწყნარე. Ну ერთ-ერთ პატიმარს მოსულია იქ მილიციათა რაღაც უსიამოვნება და ჩააგდეს კარცერში. Nu da guacmara, sozar subarma, suhel, da vișaleni, da, la dres, i se vrecave, narica, guișele, dimu crebia, nahala i-a zdromo, nagoni, kneba, da, pe razmia, și el mosulio, tu unda și moi, nici acu țabenu. Televizit, vihile, rom, ai spatim ne bisem șobule, pe cum ce-am mosulit, da, și mi-și lobada, zeit, ola i ogușinat, da, nu dres, se ahale i ufrosi și uțliat, eclesia, da, uketiat, cu en monagoni, kneba, ahala i-a rat zehla mogelit, da, ai să ți s-au ubrebi, spatim ne bitan, arțo. Spaimaze gamodian, arts arsata, nu am factură, dar guzinii ara. Israda vin metuarșe, uite, dar argamoitana informația nu l-au ținut, dar nu au bătut arts alot, arda vișle, bitranzane. Damire, ca atelul lui Patim Rishim Șobelin, Șobelmar, am urmat să-i folo, ca arțele bune informații, administrația se debate, nu știu, și arăt carcul, da, pe ispireba. Asta ne obiectul, mi se zebi argai, arăt carcul, tendenții, urgant, scade pe bisgarat, cum de tașe, mi cauve. Eha șef de val, monitoring, spar, lipsi, concretul, de cauve. Საქმის არში ვითარებაში თუ რა გარემოებში რა მოხდა გამოვალ და მოგახსენებთ დეტალურად ინფორმაციას.
Sad gadanatsildebian Gdanis sixis mshardvebulebis saprobilidan patimrebis gadaqvanis procesi gushin daiqo. Pirval etapze Gdanidan 155 mshardvebuli ortajalis me12-de subuki rejimis datsebulebeshi gadaiqvales. Sashelasulebis ministris tmit am dgebshi saprobilebs kidev randomi aseuli patimari datovebs da mat svada sva nakhvrat ghia tipis datsebulebebshi gadaiqvani. Dges ki mushaobas iqebs probatsiis mokhsnis komisiis akhali shemadganloba. Sazar subaris ganxadebit visats kanoni azlebs uplebas da sashelis nakhvari mokhtili aqs sheuzlia ganxadeba datseros komisia imshaobs Lidat virtuit da zalien beur probacioners moexneba probacia. Mes mismara 5 საათი წუთისთვის დამირეკეს და მითხრეს სასწრაფოდ მოგხედეთ. Არ ვიცით არაფერი დაუშავებია. Გაიყვანე ცოტახიდან Are sunt zimes mundgomare obași, masax psihicuri probleme. Ori adamene zis carcerși, are în adamene bi, e sare hebat amat, vin carcerși zis, vin sades ro. Titon e marta situația, amas arda ușept, ca vom jobe sept. Pati marta, dumare obascua, ce anda sus cu tchit, cu ai biscut hit, mati uplebe bista sus cu tchit, magram, arda ușept rot, cu at, vigațam sados și gnit, romel meu autoritet maro, titon marta situația. Adocat în atiasirea zemisidat suisco eșm copii patim lis, papu na quarat scheli eșam tolobism zimem gomare obaze, sau brobstat schadepsom, șarde bulisios cu esapt ca emucreba. Natiasirea zismitoria te stertmedic li secneberși, quarat schelias, oleg pacațian vinme muhadzem de cehi sormut statam, de tanopsom ulmas sastigat scemaris, camus patimers, tavistuini dauzian dadam hedoloba gauaresta. Adocat ismut curna lobis cursi șatareba sakartoloși, șaudzlebelia da quarat schelias, germania și gada guana uțilebeli. Patim li soja hidahmare bistuis, sașela sule. Bis ministru mimerta ușta ușta epsilis papu na guarat chelias cadar cenestos. Sari o elaze didi etapi răzcii gan xortcile bula aruce xostat ianzle pșirahte bodam arată cartulos bolu otcile ulis istoria șalbat asor mustat xuticat cir trolat argada guanila arasu certi cehidan meoreși asor mustat xuticat cir dres dat oeps saprobiles da am drepși es gagzil deba nu ca documente bismo ta motocicli bascar colu vada cir deba magram ramden mese ulicat cir dat oeps saprobiles da gadava sva tipis date se bule bepși dale nahlobeli adamiani irmačka duar omelis cu monitoringis იყო შესული და მოხდა კონფლიქტი სამედიცინო პერსონალთან. Მინდა ვთხოვო ქალბატონ ირმასაც თქვენი საშუალებით და უბრალოდ მონიტორინგი საბჭოს ყველა წელში. მონიტორინგი არის აუცილებელი შემადგენელი ნაწილი დემოკრატიის ღიაობის, მაგრამ ეს არ უნდა გადაიზარდოს თანამშრომლებთან თანამშრომლების მიმართ შეურაცხყოფის მიყენებაში. Ხიაწერილი საქართველოს მთავარ პროკურორს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თევლიშვილი არჩილ კბილაშვილს მიმართავს და საპატრიმიროდან ახმედ ჩატაევის გათავისუფლებას ხოვს. გლდანის 18 დაწესებულებაში უკვე თვეზე მეტია უკანონო პატიმრობაშია ჩეჩნეთიდან დევნილი 32 წლის ახმედ ჩატაევი. მას მარჯვენა ხელი რუსმა სამხედროებმა მოაჭრეს, მარცხენა ფეხი კი ჩატაევმა საქართველოში ლოპოტას ხეობაში დაკარგა, სადაც ქართველმა სამართალდამცველებმა სპეცოპერაცია ჩაატარეს. ჩვენ გავარკვიეთ, რომ შერეგებულ ჯგუფს არ გადმოუკვეთავს საქართველოს საზღვარი დაღესტნის მხრიდან, როგორც ეს პრეზიდენტმა Saakashvilma განაცხადა და ლოპოტას ხეობიდან ასევე არ მომხდარა ახალგაზრდების გადაცება. 24 ოქტომბერს მე შევხვდი გიორგი კერესელიძეს და ბადრი ტყემალაძეს. Თივლიშვილი ასევე წერს, რომ გიორგი კერესელიძემ დაადასტურა, რომ ახმედ ჩატაევი მათ თავად ჩაბარდა და არნაირი იარაღი და ასაფეთქებელი მოწყობილობა თან არ ჰქონია. მისი თქმით, ჩატაევის ჩაბარების შემდეგ სამივე მესაზღვრე კუთში დაიბარეს და ჩვენებებზე ხელმოწერა იქ დაავალეს. კერესელიძე ამბობს, რომ იმ სიტუაციაში სხვაგვარად არ შეეძლო. Რაც ეხება ბადრი ტყემალაძეს, მისი თქმით, ჩატაევს ხელყუმბარები არ ჰქონია. გავრცელებულია ინფორმაცია, თითქოს ჩატაევი თავად იყო შერეგებული ჯგუფის ერთ-ერთი ორგანიზატორი. თივლიშვილი თავის წერილში ამბობს, რომ ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ინფორმაციის გავრცელებით დაინტერესებული არიან შინაგან საქმე და სამინისტროს ის მაღალჩინოსნები, რომლებიც თავად იყვნენ ჩართულნი სპეცოპერაციაში, რომლის შედეგადაც ადამიანების ლიკვიდაცია მოახდინეს. ისინი დღემდე რჩებიან თანამდებობებზე აღნიშნული ჩინოვნიკები, აშინებენ პანკისის ხეობის ცხოვრებლებს, მონაწილეობა არ მიეღოთ 28 ოქტომბერს პანკისის ხეობაში გამართულ აქციაში, სადაც აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას მიმართეს და ჩატაევის გათავისუფლებას სთხოვეს, ნათქვამია გელამ თივლიშვილის წერილში. Ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა არჩილ კბილაშვილის, ლაშა ნაცრიშვილისა და გელა ხვედელიძის უფლებამოსილების ვადაზე ადრე შეწყვეტის საკითხი განიხილა. კომიტეტის ხმამაზე ისაუბრეს დამოუკიდებელი მაჟორიტარების ფრაქციის რეგისტრაციის საკითხსა და პარლამენტის მუდმივ მოქმედ დელეგაციებში კვოტების განსაზღვრაზეც.
Parlamentul este vreun bitaniș din agresorul băncii suplimentare. Parlamentul este vreun statut sancționat, tău să poți anum de vopsire. Este găsit general procurorul măsurile bitaniș ne arce ocupila șurgașeve. Și ne găsesc cu tăm ministrul. Spirul mătigile de mătigile ce să bem să poată nebi. Lașenat sursul de gela cu delite. Comitetul încheiat mătul plăm suplimentare. Măsurile ce să facă u cară câinci. Da de bici. Cătuvați le vom iro. Câinci halam virul. Practic, așaile practic. Comitetul. Și am avut masabte pe care le-am făcut acest lucru. Și să vă amintim că biroul a dat seama să registrați, dar biroul a dat registrația. Asta e trist, acest lucru când ați făcut potrivit visagitrii. Mudmim o candidată parlament delegație, bista amaze și evda. Titrăm mai smerădat. Să găreu să acmete comitetii, cam uitați. Ahlat check mas delegație, bista șem de cavă, că te potrivit. Ucrainea pinește ministrii smotgile bisvina obașaca dr optimizării saputzolze ministrul amotgile snațlot folod otchie goleba piroli motgile spagan turitanem debuba infrastructurii sade regionali garnitare bisamjamindel ministrul David Narmanie secundis Georgi Tabukashvili hazinaste bugetis dagegmare basuhalzvanile David Lejava sagareo mimertule biti mushaobs deis sapinesto institutebtan urtiertobebs zarmertavs kholo David Ebralidze saparlamentom divinis tanandebuba sheitavsobs rachekheba shemosavlebis samsakhuris ukrosa da mobsakhurebis saagentoebis khalzvanelebs am postebs de ministri candidatură vicergerului vicergerului Iarnavs. Bători Gheorghi Tabuașului da-i niștea ministri smuatgile trome zvanelebs sabiugeto proces da hazinas. Bători David Lejava da-i niștea ministri smuatgile ta uhem zvanelebs aertașorise urtiertovebs da sagareovalis martuas. Ta bători David Ebralidze ikneba finanțta ministri smuatgile da sa parlamentom divane. Tuken mere gekneba chesadzlebloba skvadros shevdet mata. 2013 წელში შედარებით ნაკლები ვალი გვაქვს გადასახდელი, გვაქვს უკვე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებული პროგრამა. Თუ საჭირო შეიქმნა 2013 წელში და ჩვენი ბიუჯეტის სახსრები არ გვეყოფა, ასეთ შემთხვევაში შეგვეძლება ჩვენ ვისარგებლობთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის დაფინანსებით და დავფაროთ ეს ვალდებულება, მაგრამ სავარაუდოდ ეს არ გახდება საჭირო. Atasleulis gamotsvebis programis momovelitslis prioriteti ganatleba ikneba organizatsia kapital dabandebis tsilitad aktsents intelektualuri kadrebis momzadebaze gaamakhvelebs. Es agitkhi dges finansta ministrisa da sheertebuli shtatebis elchis shekhodraze gakhta tsnobili. Atasleulis gamotsvebis programa USAID-is finansuri mkhardachebit ganxortsielebuli proektebis mimdinareoba da amerikastan tanamshromlobis gaumjobesebis kutkhit samomalo perspektivebi. Es is agitkhebia razets khareebma gatsnobiti khasiatis shekhodraze imshelas. This was an opportunity resursi, ertertii dama probleme biroba iqo kvenqis ganvitarebis protsesshi. Saumalo chven samizne prioritetebshi gamoiqveteba zogat saganmanatsobos kolebis, soklat profesiuli ganvitarebis tsentrebisa da umaglesi ganatlebis institutebis ganvitareba. Miukhedavat imisa rom chven adro monatsileobdit infrastrukturul proektebshi, amjamat dziritad akcents ganatlebis sferoze gavaketebt. Chven visaubret momovali tslis gegmebze, matchoris visaubret akhali programis ganxortsielebaze. Რომელიც საქართველოს განათლების სფეროს მოხმარდება, რომ ღმალდვარ დარწმუნებული რომ საქართველოს და ამერიკის თანამშრომლობა ამ მიმართულებით გაგრძელდება, ის უფრო ნაყოფიერი, ეფექტიანი იქნება და რაც თავარია ჩვენ ხარისხობრივ შედეგს მივიღებთ. Cartul este obișnuit să sistemă toți grupii săcutar programe să medicină sperul să armăm adgenele psăcnop. Și grupii scânzone obișnuit să sfisă parlamentul comitetul istorisă marismo adgile copa David Ashulia. Record sistem bob să xali xali suple bis mizania să zogă doi bis xuela penis tui să medicină obișnuit să xel misat zdomi gos. Tabis grup pinesta ministriat xadepsom orieta summit al obișnuit să sfisă ministros bugetir 8 milioane de gaiz de barat 600 de boscahtis. Arse boli programe bișenar chune basada xali valde bule bebisare bas. Დღეს იწყება რეფორმა, რომელიც გულისხმობს ერთიანი სადაზღვეო ფონდის შექმნას, სადაც სახელმწიფოს ექიმთა და პაციენტთა წარმომადგენლები არასამთავრობო ორგანიზაციების მონიტორინგით განახორციელებენ
პირდაპირ თითოეულ მოქალაქეზე ზრუნვას, რომ არც ერთი მოქალაქე არ გაღატაკდეს, არავინ მოკვდეს იმის გამო, რომ მას არ აქვს ფული. ჯანდაცვის ის ბიუჯეტი, რომელიც წარმოადგინა წინა ხელისუფლებამ და პარლამენტში შეტანილი იყო ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ჩვენ გამოვიწვიეთ უკან და მასზე მუშაობა მივიწყეთ, ის დაახლოებით 300-350 მილიონი ლარად გაიზრდება, რაც სრულიად საკმარისი იქნება არსებული პროექტების შესანარჩუნებლად, დასაფინანსებლად და ახალი ვალდებულებების დასაფინანსებლად. სახალხო დამცველობის ერთ-ერთი კანდიდატი დიმიტრი ლორთქიფანიძე 2009 წელს სექსუალური უმცირესობების წინააღმდეგ გაკეთებულ განცხადებას განმარტავს. ლორთქიფანიძის თქმით, ის მამათმავლობის აგიტაციისა და პროპაგანდის წინააღმდეგია, როგორც სახალხო დამცველობის კანდიდატმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ქართული საზოგადოება არ არის მზად ერთსქესიანი ქორწინების დაკანონებისთვის. LGBT საზოგადოება კი მის თქმით ცდილობს ამ კონსტიტუციურ ცვლილებას ლობირება გაუწიოს. ლორთქიფანიძემ ჟურნალისტებთან თავისი კონკურენტებით შეაფასა და განაცხადა, რომ ყველაზე სერიოზულ კონკურენტებად ლია მუხაშავრიას და გელა ნიკოლაიშვილს მიიჩნევს. მე ვფიქრობ, რომ საქართველო იქნება იმ ქვეყანათა რიგში, რომელიც არასდროს არ შეუერთდება ერთსქესიანთა ქორწინებას. და თუკი ჩემი სახალხო დამცველობის კანდიდატურა შეეწირება ამ პროცესს, მე მზად ვარ, რა თქმა უნდა, რომ ეს ასე დასრულდეს. ყოველ შემთხვევაში, იმის გამო, რომ მე მოვახდინო ნომინირება ამ თანამდებობაზე იმის ფასად, რომ თვალი დავხუჭო, სინდის მოუხუჭო თვალი და შემდგომ მოვახდინო, ასე ვთქვათ, ექსპანსია ამ მიმართულებით, ეს იქნება ჩემი მხრიდან უზნეობა. სახელმწიფო დასახლებაში რადიოლოგიის ინსტიტუტის შენობასთან ინსტიტუტის ყოფილმა თანამშრომლებმა აქცია გამართეს. როგორც ინსტიტუტის დირექტორი აცხადებს, ორი საშტატო ინსტიტუტი ერთეულამდეა დაყვანილი და შესაბამის ფუნქციებს ვერ ასრულებს. რაც შეეხება იმავე შენობაში მდებარე ნიადაგწოდნეობის და მელორაციის ინსტიტუტს, გაუქმებულია და ყველა თანამშრომელი გათავისუფლებული. ორივე დაწესებულება აგრარული უნივერსიტეტის დაქვემდებარებაშია, რომლის მფლობელიც მათი განცხადებით კახა ბენდუკიძეა. გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის თავმჯდომარე ლაშა ჩხარტიშვილი კი აცხადებს, რომ ინსტიტუტის ტერიტორიაზე რადიაციული ნარჩენების საცავი მდებარეობს და მის უყურადღებო დატოვებას შეიძლება კატასტროფა მოყვეს. 50-მდე სამსახურის გარეშე დარჩენილი თანამშრომელი ინსტიტუტის აღდგენას და სამსახურში დაბრუნებას ითხოვს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვენი რადიოლოგიის და ეკოლოგიის ინსტიტუტი არ შეიძლება იყოს კერძო სამართლის იურიდიული პირის შემადგენლობაში, იმდენად რადგანაც ჩვენ მუშაობთ ბირთულ და რადიაციული უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც სახელმწიფოს სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხია და ის უნდა იყოს ცალკე გამოყოფილი უნდა იყოს. საუბარია რადიოლოგიის ინსტიტუტის გაუქმებაზე, რომლის მართლობის ქვეშ არის ერთ-ერთი იშვიათი საცავი რადიაქტიური ნარჩენებისა. მისი დაცვის სამსახურის გაუქმება გადაწყვიტა ბენდუკიძემ, მისი საბოლოოდ გაუქმება გადაწყვიტა ბენდუკიძემ, მისი ტერიტორიების გასაცხობა გადაწყვიტა ამ ადამიანმა და ამის დაშვება იქნება ძალიან სერიოზული საფრთხის შემცველი. ეს შეიძლება იქნას ახალი ჩერნობილის, ასე ვთქვათ, საწყისი ეტაპი, რაც ბუნებრივია და უშვებელია. ჯაბა სამუშია სამაშტო ტაქსების ტენდერის შედეგების გადახედვას ითხოვს. საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით 2011 წლის იანვარში ჩატარებულ ტენდერში 7 კომპანია მონაწილეობდა. საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, ტენდერში გამარჯვებულმა 4 კომპანიამ ერთვეში ერთი კომპანია თბილისის მიკროავტობუსი ჩამოაყალიბა და დედაქალაქის მიკროავტობუსების სამარშრუტო სფეროში მონოპოლისტად იქცა. თბილისის საგრებულოს უმრავლესობის ლიდერის კოკი იონათამიშვილის განცხადებით, ტენდერი საჯაროდ ჩატარდა და მასში საგრებულოს ოპოზიციური დეპუტატებიც მონაწილეობდნენ. იონათამიშვილის თქმით, ტენდერის არც ერთი მოთხოვნა არ დარღვეულა. გაიმარჯვა იმ კომპანიამ, რომელიც არ ფლობდა არანაირ ავტოპარკს, არ ფლობდა ასე ვთქვათ მოძრავ საშუალებებს და იყო მხოლოდ და მხოლოდ ფურცელზე დაფუძნებული კომპანიები. ცალსახად მინდა ვთქვა, რას ვთავაზობდნენ ჩვენის კომპანიები, რომლებიც დამარცხდნენ. ისინი ვთავაზობდნენ ძველ სამარშრუტო ტაქსებს, ხშირად 2000 წლამდე, რომელშიც უსაფრთხოების თუ სხვა პირობები იქნებოდა გაცილებით დაბალ ხარისხზე. და გამარჯვებულმა კომპანიებმა წარმოგვიდგინეს ის, რაც შეასრულეს დღეისათვის, რომ 2011 წლის სამარშრუტო ტაქსებია. ყოფილი სკოლა პანსიონის შენობაში დევნილები შეიჭრნენ. სკოლის ტერიტორიაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების ცენტრი იყო განთავსებული. ამ დროისთვის ცენტრში შეწყვეტილია სასწავლო პროცესი, დაზიანებულია ინვენტარი და დაკარგულია ბავშვების კუთვნილი ნივთები. დევნილებმა ასევე დაიკავეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დღის ცენტრის ტერიტორიას. არასამთავრობო ორგანიზაციების, საზოგადოებას და სამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომ რეაგირება მოახდინონ მომხდარ ფაქტზე და ბავშვებს დაუბრუნონ კუთვნილი შენობა.
Arvici vinaria ne sa adamiane, birazala martavs mat. Rogor sheizleba rom invalidi bavshi gamoakdo kuchashi da shen daiqavo misi kutneli territoria. Shenoba romashis qlebis ganmalobashi invalidi bavshebis stavlobtnen. Es me unda movsuliqavi chem kolegastan gushin gaavtselda es zalyan mishnalovani press release, romas gadoqutet rom movsuliqavi da mkhari dagvecira chveni megobrisatvis da aghmishta es ro gamis 2 saatze იგივე ბარბაროსული მეთოდი შეიჭნენ ჩვენ დღის ცენტრში, რომელიც 10 წელია ემსახურებას ორეთ შეზღუდვის აზრობების კონე ბავშვებს და მოსტილებს. მინდა მიმართო და მოუწოდო ხელისუფლებას, უმცირესობასაც და უმრავლესობასაც, რომ არ დაუშვან ზოგადად ესეთი ფაქტების დაკანონება. ისევ რაც გამოიწვევს ქაოს და მინდა ვთქვა, რომ აი ამ ფაქტების აღსაკვეთად მთელი საზოგადოება ალბათ ამაზე არ იქნება წინააღმდეგი, რომ დავდგეთ ერთად. საქართველოს ფულის დაზოგვის მსოფლიო კვირეულს აღნიშნავს. საერთაშორისო პროგრამაში ჩართული საბანკო ინსტიტუტები, აქტივობები, სახით საზოგადოების მიზნობრივ ჯგუფებს დაზოგვის კულტურის შესახებ შემეცნებით და სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებს შესთავაზებენ, რაც თავისუფლად მიზნად ფინანსური დანაზოგის გაზრდასა და პოტენციური კლიენტების მოზიდვას ითვალისწინებს. კომერციული ბანკების ინფორმაციით, ქვეყანაში ფულის დაზოგვის ტენდენცია წლიდან წლამდე უმჯობესდება. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების საერთო მოცულობა. 2012 წელს საბანკო ანაბრების მაჩვენებელმა 8 მილიარდ დოლარი შეადგენა. დაზოგვის მსოფლიო კვირეული 8 ნოემბერს ბანკირის დღით დასრულდება. საქართველოს საბანკო სექტორი ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური და განვითარებული სფეროა. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების მოცულობა და წელს ამაჩვენებელმა დაახლოებით 8 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც ბანკებისადმი საზოგადოების მაღალდობაზე მიუთითებს. ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდიან დღეს, აი დემანდელი სტუდენტები მეორად უფრო ხელმომჭირნენი არიან ვიდრე მათი მამების თაობა, ვინაიდან ეს ტრადიცია ჩვენში არის და შინაარსი თვითონ ამ სიტყვებს ძალიან კარგად გესმოდა. ვიცოდით თუ რა სიკეთის მომტანი შეიძლება ყოფილიყო და მოშა შეგროვება, ხელმომჭირნეობა, მაგრამ საერთოდ ტრადიციულად, ისტორიულად არ ვიყავით ჩვენ ხელმომჭირნეები. არ არის საჭირო გქონდეს ბევრი ფული იმისათვის, რომ დაიწყო დაზოგვა. ანუ პატარა დანაზოგით რომ იწებ, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. თავი არის ზუსტად განათლება, რომ ადამიანმა იცოდეს რატომ არის ეს საჭირო, იცოდეს რომ ეს არის მარტივი და მიიღოს გადაწყვეტილება. დანარჩენი ყველა იარაღი, რომ მან ადამიანმა თავისი მომავლისთვის, შავი დღისთვის იქნება, ბედნიერი დღისთვის იქნება, თუ რა იქნება, გააკეთოს რეალური დანაზოგი, არის ძალიან მარტივი. ვიტიბი ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესს ახალ -3%-იან აქციას თავაზობს. აქციის ფარგლებში შესაძლებელია სხვა ბანკებში ან საკრედიტო ორგანიზაციებში არსებული სესხების 3%-მდე დაწეული განაკვეთით გადაიფაროს. შეთავაზება მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საშუალებას მისცემს მიმდინარე სესხი გადაფარო შემცირებული განაკვეთით. სესხის გაცემა გამარტივებული პროცედურით 2 დღის ვადაში ხდება, აქცია 30 ნოემბრამდე გაგრძელდება. სესხები გაიცემა მცირე და საშუალო ბიზნეს კლიენტებზე, ვისაც გააჩნია მინიმუმ ერთწლიანი ბიზნეს გამოცდილება და მიმდინარე სესხი სხვა ბანკში. დღევანდელი აქცია მისცემს საშუალებას მომხმარებელს, რომ მათი მიმდინარე სესხები აიღონ უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთით. შესაბამისად, ასევე ამის გარდა ვიტიბი ბანკში კიდევ 2 აქცია მიმდინარეობს, ეს არის სამომხმარებლო სესხებზე და ექსპრეს იპოთეკაზე. თქვენ უყურებთ ეს ხერხი საინფორმაციო გამოშვებას, მოკლედ გაგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან ამბებს. სოფლიო სულდიდრეს პოლიტიკოსებს შორის ბიძნე ივანიშვილი მესამე ადგილზეა ჟურნალ ფორბსის სიაში. პირველ პოზიციაზე ნიუ-იორკის მერი მაიკლ ბლუმბერგია, მეორეზე კი რუსი ოპოზიციონერი მიხეილ პროხოროვი. რაც ეხება მეოთხე ადგილს ივანიშვილის, თუმცა ივანიშვილის ქონება ფორბსი 6.4 მილიარდ დოლარად აფასებს. ფორბსი წერს, რომ ივანიშვილის ქონება საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 9% უდრის. მეოთხე ადგილზეა იტალიის ყოფილი პრემიერი სილვიო ბერლუსკონი. სიაში ასევე მოხვდნენ რუსი პოლიტიკოსები ანდრეი გურიევი, დიმიტრი ანანიევი, ალექსანდრე ლებედევი, ჩილეს პრეზიდენტი სებასტიან პინერა და ლიბანის მოქმედი და ყოფილი პრემიერ-მინისტრები. რუსთავის მე-16 საპყრობილესთან შეგდებილი პატიმრების ოჯახის წევრები ციხეში არსებული ვითარების გარკვევას ცდილობენ. მშობლების თქმით, მათ პატიმრებმა ციხიდან დაურეკეს და უთხრეს, რომ ძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან. ერთ-ერთი მშობლის თქმით, ციხის ახალი ადმინისტრაცია პატიმრებზე ზეწოლას ახორციელებს.
Piatarelis საქართველოს თავად პროკურორს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თივლიშვილი არჩილ კბილაშვილს მიმართავს და საპატიმრო და ნახვეთ ჩატაევის გათავისუფლებას ითხოვს. ბუდანის მე-18 დაწესებულებაში უკვე თვეზე მეტია უკანონო პატიმრობაშია ჩეჩნეთიდან დევნილი. 32 წლის ნახვეთ ჩატაევი მას მარჯვენა ხელი რუსმა სამხედროებმა მოაჭრეს მარცხენა ფეხი ჩატაევმა საქართველოს შილოპოტას ხეობაში დაკარგა, სადაც ქართველმა სამართალდამცველებმა სპეცოპერაცია ჩაატარეს. ჩვენ გავარკვიეთ, რომ შერეღებულ ჯგუფს არ გადმოუკვეთავს საქართველოს საზღვარი დაღესტნის მხრიდან, როგორც ეს პრეზიდენტ საკაშვილი განაცხადა ლოპოტას ხეობიდან, ასევე არ მომხდარა ახალგაზრდების გადაცება, ნათქვამია თივლიშვილის განცხადებაში. Რაც ეხება დღის სხვა მნიშვნელოვან ამბებს, სირცხვილის კორიდორი ნაციონალურ მოძრაობას ამ ლოზუნგით დღეს დილიდან ფოთის მერიასთან ათობით ადამიანი შეიკრიბა. მათი განცხადებით ისინი ქართული ოცნების ამორჩევლები არიან და მხარს უჭერენ ფოთის მერად გამარჯვებული პოლიტიკური პარტიის კანდიდატს, როგორც ისინი ამბობენ, აქვთ ინფორმაცია, რომ საგრებულო მერის არჩევას ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან აპირებს. დღევანდელ აქციაზე დასახელდა კონკრეტული გვარიც დავით სარსანია, რომელიც კოალიციაში ეროვნულ ფორუმს წარმოადგენს. აქციის მონაწილეების განცხადებით სწორედ ის უნდა იყოს არჩეული ქალაქის მერად. მათი ერთმით დღევანდელი აქცია გამოფრთხილებელია და თუმად მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, პროტესტი უფრო ფართო მასშტაბიან ხასიათს მიიღებს. აუცილებლად ქალაქის მართველად, ანუ ქალაქის მერად კონკურსის წესით იქნას არჩეული ადამიანი და ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ თავიანთი იქა შეთქმულების საფუძველზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დააყენონ ქალაქ ფოთში მერად. ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი, მაგრამ ამ მოცემულ სიტუაციაში ჩვენ ვაძლევთ საკრებულოზე დაწერის კვალიფიკაციას. ჩვენ მზად ვართ ვიქონიოთ კონსტრუქციული დიალოგი მაჟორიტარ დეპუტატთან და სხვა პოლიტიკურ ძალებთან. ხვარი ღოდილი და ზუგდიდის ცენტრალურ ბაზარში მოაჭრეები ყოველდღიური მოსაგრებლის შემცირებას ითხოვენ. მათი თქმით, მას შემდეგ რაც ქალაქში გარევაჭრობა დაუშვეს, ბაზარში მყიდველების რაოდენობა მიკლო, რის გამოც მოაჭრეები გადასახადის გადახდას ვერ ახერხებენ. ისინი დღეს მოსაგრებლის შესაგროვებლად მისულ ადმინისტრაციის თანამშრომლებსაც დაუპირისპირდნენ, რის შემდეგაც ბაზარში დაცვის პოლიცია გამოიძახეს. ზუგდიდის ბაზარში ყოველდღიური მოსაგრებელი ორ ლარს შეადგენს ადმინისტრაციის განცხადებით შემცირება არ იგეგმება. ბაზრის მოაჭრეებმა დღეს ქართული ოცნების ოფისსაც მიაკითხეს და გარევაჭრობის აკრძალვა მოითხოვეს. ზუგდიდის ბაზარში შპს ცენტრალურ სუპერმარკეტ „სეკუთნის“ და მისი აქციების მფლობელი 26 ფიზიკური პირია. ჩვენი მოთხოვნა არის ჩეკი დავიყვანოთ ერთ ლარამდე და აღიკვეთოს გარევაჭრობა. ხო აი კანონი რომ გარეთ არ ივაჭროს ხალხმა. გარეთ რო არ იქნება ვაჭრობა და შიგნით რო იქნება ვაჭრობა, მაშინ ყველა ხალხი შემოდის შიგნით და იქნება ნორმალური ვაჭრობა. თუ არ გადაიხდით ორ ლარ ჩეკს, მიბრძანდითო გარეთ და ივაჭეთო მენეჯერი მანანა ბერძემიშვილმა გითხრა გარეთ გაბრძანდითო მე აქ ავაშენებ სუპერმარკეტს. გარეთ ვაჭრობა არისო და შიგნითო ჩვენ ქვითარს არ გადავიხდითო. სანამ გარეთ ვაჭრობა გექნებათო. მე ვუთხარი ეს ჩვენი იმაში არ შედის, მე არა მაგ იმის უფლება გარეთ რო ვაჭრობა არ დაუშვა და მე ვუთხარი თქვენ თუ მოხვალთ ადგილზე და თუ გააწყობთ მაგიდას, მაშინ ქვითარი უნდა გადაიხადონ მეთქი. გადასახადის შემცირება მოითხოვეს დღეს ხაშურის ბაზრის მოვაჭრეებმაც. მათა მოთხოვნით ბაზრის ადმინისტრაციული შენობისთვის საპროტესტო აქცია გამართეს. მოვაჭრეების განცხადებით ერთ კვადრატულ მეტრ ფარჩი 31 ლარს იხდიან, რაც სხვა ქალაქებში არსებულ ფასებთან შედარებით ორჯერ მაღალია. საპირისპიროს აცხადებენ ბაზრის ადმინისტრაციაში დირექტორის გიორგი სხიტლაძის განცხადებით, დაწესებული გადასახადი ნორმის ფარგლებში ჯდება და ადმინისტრაციას ფასების შემცირების საშუალება არ აქვს. ერთი ტერიტორია, ერთი შენობა არის, არსებობს ტარიფი 15 ლარს იხთის მაღაზიები, რომლებიც ჩვენ გარში, ჩვენ გვერდით დგანან, ისინი ჩვენაირი ადამიანები არიან და ერთ კვადრატულ მეტრზე ისინი 15 ლარს რო იხთიან, ჩვენც გთხოვთ დაგვეხმარეთ და გადაგვახთევინეთ ერთი კვადრატული მეტრი 15 ლარი. რას ვითხოვთ? დააკლებას, თანხის დააკლებას, განახევრებას რა. იმიტომ რომ მაღაზიებია თუ ვინა ჩვენ აღარ გვაინტერესებს აღარაფერი. ვერ ვიხდით, ვსიო. თანხა უნდა განახევდეს. მეტი ძვირია, ძალიან ძვირია. ამ ხალხის გადასახდელი გენაცვალი არის თვეში 125 ლარი. რაზეც ხელი აქვს მოწერილი, იხდიდე და აი ახლა მოინდომეს არ გადახდა. ფიზიკურად არ შეიძლება არც ერთი კაპიკის დაკლება. ვიზეც შეგვეძლო და ისიც მთელი ორი თვით გავანთავისუფლე წვლილმანებიდან გარეთ რო დგას ხალხი, გარეთ რო დგას ორი თვით გავანთავისუფლე გადასახადი და ავიღეთ ბაზარმა აიღო თავის კიზე იმ ხოვნით რო
მოსახლეობის პროტესტი კასპის რაიონში სოფელ რენეში 22 ოჯახი სასმელი წყლის რეაბილიტაციის პროცესის შეჩერებას ითხოვს. მათით მით სასმელი წყლის მიწოდების პროექტი, რომელიც სოფლის გამგეობამ შეადგინა არასწორია. რენეს ხორებთა განცხადებით ახალი მილი სოფლის ცენტრში გადის და წყლის ცნევის ძალა არ იქნება საკმარისი მაღლობზე მცხოვრები 22 ოჯახისთვის სასმელი წყლის მისაწოდებლად. რენეს რწმუნებული მარინა ვაზაგაშვილი კი მოსახლეობის პროტესტს აბსურდულს უწოდებს. მისი თქმით წყლის სისტემის შეცვლის შემდეგ წყალს ყველა ოჯახი თანაბრად მიიღებს. ეკემა იმის გამო პრობლემა რომ ეს აი რასაც ახლა თქვენ ხედავთ არის სოფლის შუაში გამოყვანილი ახალი სისტემა. ჩვეულებრივად ისევე ძველი პრობლემა წყალი აღმართში ვდერავა და ჩვენ ვცხოვრობთ 22 ოჯახის შემაღლებულზე. ჯერ მინდა იქნებოდა დაწყებული გათხრები, მაშინაც ვესაუბრეთ ჩვენ რწმუნებულს ქალბატონ მარინა ვაზაკაშვილის მას როგორც ყოველთვის. არაფერი არ ვიცი, არაფერი მევალება, არაფერი მესმის, არაფერს ვისმენ. დახმარებისთვისაც მიმართეთ, ყველას მიმართეთ რამეს, უყველაფერი, მაგრამ დახმარება არავის არ გაუკეთეა და არც დღესდღეობით არ კეთდება არაფერი. და ჩემი თხოვნა ეხლა ეს საკითხი დააყენოთ იქ, სადაც საჭიროა ჩვენი საქმის გარკვევა და გავაგებინოთ ყველაფერი შვილი. პროექტი როგორც კეთდება, მთელი სოფელი იქცელება. ყოველ 50 მეტრში იქნება კრანი დადგმული. და ნათქვამი არის, რომ ყველას თანაბარი რაოდენობით მიეწოდება წყალი. ასე რომ პრობლემა ნამდვილად არ იქნებათ. Kutaisi Saniagru arhebis reabilitatsiis pirveli etapi sruldeba. Saniagruebis Sulkhan Saba, Shartavars da Tabukashvilis kuchebze moetsqoba. Samushaoebi noembris bolos unda dasruldes proekti tanedafinansebis printsipit khortsieldeba tanha regionuli ganvitarebis fondidan da adgilobrivi byudzhetidan gamoiqo. Proektis ganxortsielebistvis million nakhvari lari daikharjeba administratsiis ganzqadebit. Proektis dasrulebis shemdeg tsqlis gubeebisa da sardapebis datvorbis problema 6500-amde ojaqs moexneba. Meore etapi Saniagruebis moetsqobis moetsqobas Maisuradzis Kharebavas და ხუნდაძის ქუჩებზე ითვალისწინებს. არავისთვის სიახლე არ არის ის, რომ ჩვენს ქალაქში ვარსადენების არარსებობა ყოველთვის პრობლემას ქმნიდა, დიდ პრობლემას ქმნიდა მოსახლეობისთვის. ეს ხრი არა მარტო იმიტომ, რომ გუბეები დგებოდა, შეუძლებელი იყო საცხოვრის სახლამდე მისვლა, ამდროულად ძალიან ბევრი ადამიანის კორპუსები, სადარფები იტვორებოდა და გარკვეულ პრობლემებს ქმნიდა. ამიტომ ეს პროექტი თავისთავად მნიშვნელოვანი იყო, წესი ჩაითვალა. ეს პროექტი დასრულდება პირველი ეტაპი ამ თვის ბოლომდე. ვე არის უკვე დამთავრების ეტაპზე. დავიწყეთ ორი თვის წინ და დასამთავრებელი გვაქვს წლის ბოლოსათვის 31 დეკემბერს უნდა დავამთავროთ და დავამთავროთ 31 ნოემბერს ერთი თვით ადრე. მაურდა ფიზიკური დაპირისპირება მოყვა ფოთში სოციალურად დაუცველი 4 ოჯახის შეჭრას კოლხეთის კვლევითი ცენტრის შენობაში. როგორც შენობაში შეჭრილები ამბობენ, შესაბამისი თანხმობა საგრებულო სოციალური კომისიის თავმჯდომარისგან დარეჯან ცხვიტარიასგან მიიღეს. ცენტრის დირექტორის განცხადებით ეს ლეგიტიმაცია ადგილობრივ თვითმართველობას არ გააჩნია, რადგან შენობა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია. გარდა ამისა, დოკუმენტი, რომელიც სოციალურად დაუცველებმა ცენტრის დირექტორს წარუდგინეს, ქალთა კავშირ მედიას ბეჭდითაა დამოწმებული, რომლის დამფუძნებელი თავად დარეჯან ცხვიტარია, რასაც არც თავად უარყოფს. შენობაში უკვე ცხოვრობს 7 ოჯახი, რომლებმაც ფართები რამდენიმე თვით ადრე დაიკავეს. ვინაიდან ეს არის სახელმწიფო ქონება და ეს არის ამის ესე გაცემა, რაც არის სახელმწიფოს პრერეგატივა და არავითარ უფლება მე არც მე მაქვს მეუთხარი. არც მერიას აქვს და არც მუნიციპალიტეტს. ხო და ამიტომ მე მიგზანით ნახავს მე. გუშინ როგორ გველოთ დაურიყე ხალბატონ დაძა და უთხარი რატომ იგზა შეუშვი ხალხი მიგონება. ესენი მე ხალბატონები არის. დაამტრიე, დაგვითხა დაამტრიე შედით რა არ შეიძლება ასეთ რაღაც. ხალბატონ დარეჩანს მიმართეთ ხობით. მითხრა შედიო პირდაპირ. ეს კაცი მოვიდა შეურაცხობა მომაყენა აი ხელი რაც მიგავს. მე მიჭიკი ანა პადარა ბავშვი არა. ჩაქუჩით მაშინებდა და სახლი ამიჭეთ. წამომწამდი და ნახეთ სად შევდივარ. სახურია და სახურეში თუ შევედი აბაც სად წავიყვანო პადარა მან ითხოვა თუ კი მომიტანთ რაიმე საბუთს იმ შემთხვევაში შეგიშობთ. მე კიდე ახლა ადამიანი ვარ და ოჯახში გაზრდილი ვარ, როდესაც ხედავ ადამიანს არანაირი თავშესაფარი არ გააჩნია, თუ ჩემ ფარატინა ფურცელს რამე შეუძლია იმ შემთხვევაში დავწერე მას მოქალაქესაც მოვაწერი ხელი. თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ დღეს მინისტრის მოადგილეები წარადგინა. ლევან დოლიძე საერთაშორისო და შეერაღებულ ძალებზე სამოქალაქო კონტროლის მექანიზმებზე იმუშავებს. ალექსანდრე ბურჭულაძე თავდაცვის სამინისტროს ფინანსებს გააკონტროლებს. კიდევ ერთი მოადგილე კი ირაკლი გაგეჩკორი იქნება. დღეს ალასანიამ 5 მოადგილიდან მხოლოდ 3 წარადგინა. თავდაცვის მინისტრის განცხადებით უახლოეს დღეებში დანარჩენ მოადგილეებს და გაერთიანებული შტაბის ახალ ხელმძღვანელს წარადგენს. მინისტრის მოადგილეების საკუთარ საქმიანობას უკვე შეუდგნენ. პირველი მნიშვნელოვანი მიმართულება იმ 113 მილიონიანი დანაკლისის შესწავლა იქნება, რომელიც სამინისტროს ახალ ხელმძღვანელობას უწყებაში დახვდა.
გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელის თანამდებობას იცით, რომ თქვენ ნიშნავს საქართველოს პრეზიდენტი, ვინაიდან ის არის ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი. ჩვენ შეთანხმებული ვართ, რომ კონსულტაციები უნდა დაგვეწყო და დავიწყეთ კიდევაც მას მერე, ვიდრე როდესაც დაინიშნა უკვე კაბინეტს ნდობა გამოუცხადა პარლამენტმა. უახლოეს დღეებში ეს კონსულტაციები დასრულდება და ჩვენ გვეყოლება ახალი გაერთიანებული შტატების შტაბების ხელმძღვანელი და შემდეგ უკვე მედიისთვის ეს გახდება ცნობილი. ჯერჯერობით კონსულტაციები მიმდინარეობს პრეზიდენტის წარმომადგენელთან, მრჩეველთან ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში და უახლოეს დღეებში დასრულდება კონსულტაცია. არის აღებული საკმაოდ დიდი ვალდებულებები, ვალდებულებები სხვადასხვა ორგანიზაციის მიმართ, რომელიც დავშა წლის ბოლომდე უნდა დაიფაროს. ამ ვალდებულებების უნდა მოხდეს გადაფილტვა და რეალურად გამოყოთ ის აუცილებელი ხარჯები, რომლებიც საჭირო, მოდით ასე ვთქვათ, ჯარის კეთილდღეობისთვის, ელემენტარული მისი არსებობისთვის, ხოლო ყველა სხვა ასე ვთქვათ პუნქტი იქნება, ნუ, ყოველ შემთხვევაში ამ მომენტისთვის გადავადებული მაინც. დახლობით ერთ საათში კი შინაგან საქმეთა მინისტრის საპატრულო პოლიციის ახალ უფროს დაასახელებს. გუშინ კი მინისტრმა 6-დან 5 მოადგილე წარადგინა. მინისტრის პირველი მოადგილე ლაშა ნაცვიშვილი გახდა. ასევე მოადგილეებმა დაინიშნა ლევანი ზორია, გელახვედელიძე, ალეკო ტაბატაძე და ალექსი ბატიაშვილი. რაც შეეხება მე-6 მოადგილეს, არსებული კანონმდებლობით მე-6 მოადგილე იგივე საზღვრის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელია. ამჟამად ეს თანამდებობა ვაკანტურია. კანონში განსახორციელებელი ცვლილებების შემდეგ კი ცნობილი გახდება, ვინ დაიკავებს ამ თანამდებობას. დღესვე ასევე 4 საათზე საქმეთა მოადგილეებს წარადგენს ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე. სოფლიოს უმდიდრეს პოლიტიკოსებს შორის ბიძნია ივანიშვილი მესამე ადგილზეა. ჟურნალ ფორბსის სიაში პირველ პოზიციაზეა ნიუ-იორკის მერი მაიკლ ბლუმბერგი, მეორეზე კი რუსი ოპოზიციონერი მიხეილ პროხოროვი. მესამე ადგილს ივანიშვილი იკავებს. გამოცემა ივანიშვილის ქონებას $6.4 მილიარდ აფასებს. ფორბსი წერს, რომ ივანიშვილის ქონება საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ნახევარს უდრის. მეოთხე ადგილზეა იტალიის ყოფილი პრემიერი სილვიო ბერლუსკონი. სიაში ასევე მოხვდნენ რუსი პოლიტიკოსები ანდრეი გურიევი, დიმიტრი ანანიევი, ალექსანდრე ლებედევი, ჩილეს პრეზიდენტი სებასტიან ინერა და ლიბანის მოქმედი და ყოფილი პრემიერ-მინისტრები ნაჯიბ მიკატი და საად ჰარირი. რუსთავის მე-16 საპროფილესთან შეგრებილი პატიმრების ოჯახის წევრები ციხეში არსებული ვითარების გარკვევას ცდილობენ. მშობლების თქმით, მათ პატიმრებმა ციხიდან დაურეკეს და უთხრეს, რომ ძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან. ერთ-ერთი მშობლის თქმით, ციხის ახალი ადმინისტრაცია პატიმრებზე ზეწოლას ახორციელებს. ოთახის წინ ციხეში დიმიტრი ლოტკიპანიძე მივიდა და პატიმრების ოჯახის წევრებს ციხეში არსებული მდგომარეობის გაცნობას დაპირდა. მოვედით, 5 საათი ვიყავით აქ, არავინ არანაირ ყურადღება. მე სანამ სოზარ სუბარს არ დაუკავშირდით, როგორც იქნა მოვიდა. 12-ის ნახევარი იყო. შევიდა არაფერი, სიმშვიდე, სიწყნარე. Ну, ერთ-ერთ პატიმარს მოსვლია იქ მილიციეთა რაღაც უსიამოვნება და ჩააგდეს კარცერში. Ну, დაგვაწყნარა სოზარ სუბარმა. წუხელ დავიშალენით, ახლა დღეს ისევ რეკავენ, არ იქა გვიშველეთ, იმუქრებიან, ახლა ეას დრო მონაგონი იქნება და სპეცრაზმია შემოსულიო. თუ უნდა შემოვიდნენ, ჩაგხოცავენო. ტელევიზიით ვიხილე, რომ აი ეს პატიმრების მშობლები იყვნენ ჩამოსული და შიმშილობაა და ზეწოლა იყო გუშინაც. და ნუ დღეს ეს ახალი უფროსი შეუცვლიათ, ეკლესია დაუკეტიათ, თქვენ მონაგონი იქნება ახლა ია რაც ახლა მოგელით და ესეთი საუბრები პატიმრებთან არც პაიმანზე გამოდიან, არც არსად და ნუ ღამე ფაქტურად არ გვიძინია არავის. რა და ვინმე თუ არ შევიდა და არ გამოიტანა ინფორმაცია, ნუ რა ვიცი, აქედან ალბათ არ წავალთ, არ დავიშლებით. ჩვენ ძალიან ნერვიულია. დამირეკა ათეულობით პატიმრის მშობლები, მშობლებმა, რომელმაც ხოლა გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ადმინისტრაციასა და პატიმრებს შორის არის გარკვეული დაპირისპირება. სანამ ობიექტური მიზეზები არ გაირკვევენ, რაღაც გარკვეული ტენდენციური განცხადებების გარდაქმნა თავშევიკავებ. ეხლა შევდივარ მონიტორინგის ფარგლებში, კონკრეტულად გავერკვევ საქმის არში, ვითარებაში თუ რა გარემოებში რა მოხდა, გამოვალ და მოგახსენებ დეტალურად ინფორმაციას. ადვოკატი ნათია სირაძე მისი დაცვის ქვეშ მყოფი პატიმრის პაპუნა კვარაცხელიას ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ შარდებული სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. ნათია სირაძის თქმით, 2011 წლის სექტემბერში კვარაცხელიას ოლეგ ფაცაციამ, ვინმე მუხაძემ და ციხის 50-მდე თანამშრომელმა სასტიკად სცემა, რის გამოც პატიმარს თავის ტვინი დაუზიანდა და მხედველობა გაუარესდა. ადვოკატის თქმით, მკურნალობის კურსის ჩატარება საქართველოში შეუძლებელია და კვარაცხელიას გერმანიაში გადაყვანა აუცილებელი. პატიმრის ოჯახი დახმარებისთვის საშელახსულების მინისტრს მიმართავს და
2016 წლის პაპუნა კვარაცხელიას გადარჩენას თხოვს. აი თუ გინდა პერსონალური 2011 წლის 30 სექტემბერს პაპუნა კვარაცხელიამ, ეგრეთ წოდებულმა ოლეგ ფაცაციამ, ჯალათმა, ალეკო მუხაძემ, ზედმეტ სახელად კილერი, ვიქტორიმ, ეს იყო უსაფრთხოების უფროსი და კიდევ 40-51 პირამდე მერვე დაწესებულებაში სასტიკად ცემეს. მას მთელი სამი თვის განმავლობაში ჰქონდა სხეულზე ამ 51 კაცის ნაფეხურები, ჰქონდა მიიღო დაზიანება თავის არეში, მიიღო დაზიანება თვალის არეში. აქამდე გვეუბნებოდნენ სანამ თავრობა შეიცვლებოდა, რომ კურნალობა შველოდა, ეხლა გახდა ცნობილი, რომ კურნალობა არ შველის, ეს რაც წამდებსაც იქადევინებდნენ, ჩვენ მიქონდა ეს არაფერს არ შველის. დავილაპარაკე ექიმს და უთხარი, ოპერაცია ხომ შველის მეთქი, ოპერაცია არასასურველი შედეგი დამთავრდებაო, ან დარჩება დევილი, ან საოპერაციო ბლოკიდან ვერ ადგებაო. ერთადერთი არის გამოსავალი, ყოფილა ნეიროქირურგიული კლინიკა გერმანიაში, სადაც ერთადერთი გამოსავალია სხივებით მკურნალობა. ღიაწერილი საქართველოს მთავარ პროკურორს, კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თივლიშვილი არჩილ გბილაშვილს მიმართავს და საპატიმროდან ახმედ ჩატაევის გათავისუფლებას ითხოვს. გლდანის მე-18 დაწესებულებაში უკვე თვეზე მეტია უკანონო პატიმრობაშია ჩეჩნეთიდან დევნილი 32 წლის ახმედ ჩატაევი. მას მარჯვენა ხელი რუსმა სამხედროებმა მოაჭრეს, მარცხენა ფეხი კი ჩატაევმა საქართველოში ლოპოტას ხეობაში დაკარგა, სადაც ქართველმა სამართალდამცველებმა სპეცოპერაცია ჩაატარეს. ჩვენ გავარკვიეთ, რომ შერეღებულ ჯგუფს არ გადმოუკვეთავს საქართველოს საზღვარი დაღესტნის მხრიდან, როგორც ეს პრეზიდენტმა სააკაშვილი შულმა განაცხადა ლოპოტას ხეობიდან, ასევე არ მომხდარა ახალგაზრდების გადაცება, ნათქვამია თივლიშვილის განცხადებაში. ფინანსთა მინისტრის მოადგილეების ვინაობა კი ცნობილია. საკადრო ოპტიმიზაციის საფუძველზე მინისტრო მოადგილის ნაცვლად მხოლოდ 4 ეყოლება. პირველი მოადგილის ვაკანტური თანამდებობა ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების ამჟამინდელ მინისტრ დავით ნარმანიას ეკუთვნის. გიორგი თაბუაშვილი ხაზინას და ბიუჯეტის დაგეგმარებას ხელმძღვანელებს. დავით ლეჟავა საგარეო მიმართულებით იმუშავებს და ის საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობებს წარმართავს, ხოლო დავით ებრალიძე საპარლამენტო მდივნის თანამდებობას შეითავსებს. რაც ეხება შემოსავლების სამსახურის უფროსსა და მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელს, ამ პოსტზე მინისტრ კანდიდატურა ჯერჯერობით შერჩეული არ ყავს. ბატონი გიორგი თაბუაშვილი დაინიშნა მინისტრის მოადგილედ, რომ ხელმძღვანელებს საბიუჯეტო პროცესს და ხაზინას. ბატონი დავით ლეჟავა დაინიშნა მინისტრის მოადგილედ და უხელმძღვანელებს საერთაშორისო ურთიერთობებს და საგარეო ვალის მართვას და ბატონი დავით ებრალიძე იქნება ფინანსთა მინისტრის მოადგილე და საპარლამენტო მდივანი. თქვენ მე გეკნება შესაძლებლობა სხვა დროს შეხვდეთ მათ. 2013 წელში შედარებით ნაკლები ვალი გვაქვს გადასახდელი, გვაქვს უკვე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებული პროგრამა. თუ საჭირო შეიქმნა 2013 წელში და ჩვენი ბიუჯეტის სახსრები არ გვეყოფა, ასეთ შემთხვევაში შეგვეძლება ჩვენ ვისარგებლობთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის დაფინანსებით და დავფაროთ ეს ვალდებულება, მაგრამ სავარაუდოდ ეს არ გახდება საჭირო. 10-ეულის გამოწვევის პროგრამის პრიორიტეტი მომავალ წელს განათლება იქნება. ორგანიზაცია კაპიტალდაბანდების ძირითად აქცენტს ინტელექტუალური კადრების მომზადებაზე გაამახვილებს. ეს საკითხი დღეს ფინანსთა მინისტრისა და შეერთებული შტატების ელჩის შეხვედრაზე გახდა ცნობილი. 10-ეულის გამოწვევის პროგრამა USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელებული პროექტების მიმდინარეობა და ამერიკასთან თანამშრომლობის გაუმჯობესების კუთხით სამომავლო პერსპექტივები. ეს ის საკითხებია, რაზეც მხარეებმა გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე იმშენეს. This was an opportunity. გარდამავალ პერიოდში ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ფინანსურ სტაბილურობას და გამოყენებული ვართ მიმდინარე პროცესების პროგრესული განვითარებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებს საქართველოს მხარდასაჭერად, გახლავთ 10-ეულის გამოწვევის პროგრამა, რომელიც გარწმუნებთ, რომ მომავალში უფრო მასშტაბურად გაგრძელდება. ამჟამად ჩვენი ძირითადი მიმართულება განათლების სექტორია. ორი წლის წინ ჩვენ დავარწმუნეთ საქართველოს მთავრობა, რომ ადამიანური ინტელექტუალური რესურსი ერთ-ერთი დამაბრკოლებელი პირობა იყო ქვეყნის განვითარების პროცესში. საომალო ჩვენ სამიზნე პრიორიტეტებში გამოიკვეთება ზოგად საგანმანათლებლო სკოლების, სოფლად პროფესიული განვითარების ცენტრებისა და უმაღლესი განათლების ინსტიტუტების განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ადრე მონაწილეობდით ინფრასტრუქტურულ პროექტებში,
ამჟამად ძირითადად ცენტრს განათლების სფეროზე გავაკეთებთ. ჩვენ ვისაუბრეთ მომავალი წლის გეგმებზე, მათ შორის ვისაუბრეთ ახალი პროგრამის განხორციელებაზე, რომელიც საქართველოს განათლების სფეროს მოხმარდება. ასე რომ მეღმავდარ დარწმუნებული, რომ საქართველოს და ამერიკის თანამშრომლობა ამ მიმართულებით გაგრძელდება, ის უფრო ნაყოფიერი, ეფექტიანი იქნება და რა თავარია ჩვენ ხარისხობრივ შედეგს მივიღებთ. ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას რუსთავის მე-16 დაწესებულებაში მომხდარ ინციდენტს საშალახსულების მინისტრის ოზარ სუბარი გამოეხმაურა. სუბარი ინციდენტს ეგრესოდებულ კანონიერ ქურდებს უკავშირებს, მისი განცხადებით უკვე ყოფილი ხელისუფლება თითქოს და ქურდებს ებრძოდა, თუმცა მათ ბევრი გავლენა ჰქონდათ. მისი განმარტებით ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პატიმრები ციხის ახალ ადმინისტრაციის დანიშნვას აპროტესტებენ, არასწორია და სიმართლეს არ შეესაბამება. სიტუაცია არის ძალიან მარტივი, აქ არიან ეგრეთ წოდებული ავტორიტეტები, რომლებიც ვითომ ებრძოდა ყოფილი ხელისუფლება, მაგრამ სინამდვილეში საკმაოდ ბევრი გავლენები ჰქონდათ. ამ გავლენების გაგრძელებას აღარ დაუშვებთ. ციხეებს მართავს ადმინისტრაცია და არა სხვა ვინმე. ყველას უფლება იქნება დაცული, არ ეყოლება არავის უფრო მეტი დამცველი, ვიდრე არის მინისტრი, ვიდრე არის საშესალახსულების დეპარტამენტის ახალი ხელმძღვანელი. მაკრონ ადამიანები პირდაპირ ხოდნენ, რომ ნუ თქვა დაუძაბავთ სიტუაციას, თუ ცოტა თავისუფლება არ გვექნება დღეს. მოთხოვნა გადაზარდეს იმაში, რომ რადგან ამაზე არ წავედით, დირექტორი დავიდეს. ასეთ მოთხოვნებს არ გავითვალისწინებთ, თუმცა თუ რომელიმე თანამშრომელი დაარღოს კანონს, დაარღოს ვინმეს უფლებებს, პირველი ვინც კაცს ზონებს გაატარებს მის მიმართ, მე ვიცი. მთავრობამ სხვადასხვა შენობებში შეჭრილი მოქალაქეების პრობლემების გადაჭრის გეგმაც დაამტკიცა. გეგმის მიხედვით ყველა ოჯახი, რომლებსაც უკანონოდ აქვთ დაკავებული ფართები, სოციალური აგენტების მიერ აღირიცხებიან. მინისტრის განცხადებით აღრიცხვა მომავალ კვირას დასრულდება და უკვე სამინისტროს ზუსტი ინფორმაცია ექნება დევნილებისა და სოციალურად დაუცველი მოქალაქეების შესახებ. ეს ოჯახები კატეგორიების მიხედვით დაიყოფიან და ყველა მძიმე მდგომარეობაში მყოფი მოქალაქე საცხოვრებელ ფართის ქირას მიიღებს. ნაწილს კი სურვილისა და შრომის უნარიანობის შემთხვევაში სამუშაო ადგილებით დააკმაყოფილებს. გეგმაზე ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრო მუშაობს. შემუშავებული იქნა უკვე სამოქმედო გეგმა. ეს გეგმა დღეს დამტკიცებულია და ამ გეგმის განხორციელება უკვე დაწყებულია. ეს გეგმა ითვალისწინებს უკლებლივ ყველა იმ ადამიანებს, ვინც დღეს გუშინ ღამის მდგომარეობით, ეს იყო 1660 ადამიანი, უკლებლივ ყველასთან მედიან სოციალური აგენტები და ახდენენ მათ რეგისტრაციას და კითხვარების შევსებას. ეს კითხვარები გარდა იმ ინფორმაციისა, რომელიც უკვე არსებობს სოციალურად დაუცველთა მონაცემთა ბაზაში, მოიცავს დამატებით ინფორმაციას, ანუ ამოცანები არის შემდეგი. პირველი, რომ მოხდეს რეალური დიფერენცირება, რამდენი აქედან რეალურად სოციალურად დაუცველი და ღარიბი ადამიანი და რამდენი არის ხელოვნურად მიკეთებული. სამწუხაროდ ესეთი რაოდენობა თუ ისე ცოტა არის, რომლებიც სარგებლობენ ამ საერთო ტალღებს. მეორე ამოცანა არის, რომ მივიღოთ დამატებით ინფორმაცია, რომ პლიუს რითი შეგვიძლია დავეხმაროთ. იქნება ეს ჯანმრთელობის საკითხები, იქნება ეს ინვალიდობის საკითხები. მდინარეობს კომისიების მუშაობა, რომლებიც პერსონალურად სწავლობენ ოჯახების შემადგენლობას და მათ მდგომარეობას. პარალელურად ინტენსიურად დაიწყება საგამოძიებო მოქმედებები. ამ მდგომარეობით შეწყვეტილი არიან, მინდა გითხრათ, თვითონ დევნილები და საზოგადოების სერიოზული ნაწილი, რომლებიც ხდებიან, რომ აქ გარკვეულ ორგანიზებებს ძალასთან გვაქვს საქმე. არსებობენ ადამიანები, პიროვნებები, რომლებიც ცდილობენ ხელი მოითხონ სხვების გაჭირვებაზე, არიან თარლითები. გვაქვს კონკრეტული გვარები, გრძელდება ინტენსიურად ინფორმაციის მიღება, თვითონ დევნილები გვაქვს ამ ინფორმაციას და მე იმედი მაქვს, რომ აქ ასეთი ორი მიმართულება იქნება. ერთის მხრივ აუცილებლად გამოვავლენ თარლითებს და აუცილებლად გამოვავლენ იმ კატეგორიას, რომელიც განმეორებით ან რამდენიმეჯერ ცდილობს, რომ ასეთი სიტუაციით ისარგებლოს და ხელი მოითხოს, შემდეგ გააქირაოს ან და გადაყიდოს მიღებული ფართები. 1 მილიარდამდე ლარი სახელმწიფო ბიუჯეტში არამიზნობრივად არის გახარჯული. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა თავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ნოდარ ხადურის თქმით, შუესკას ქუთაისში პარლამენტის აშენების ხარჯებიც, რადგან მიუხედავად იმისა, რომ 300 მილიონზე მეტი ლარია დახარჯული, შენობა გამოუსადეგარია. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, ყველა ამ ფაქტში და აუდიტის გარდა მოწვეული აუდიტით შეისწავლის, შედეგები კი გამოძიებისთვის პროკურატურას და სამართალდამცავ უწყებებს გადაეცემა.
ძალიან ბევრი ხარჯია, რომელიც გაწეული არა მხოლოდ ცენტრალური, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, არამედ ადგილობრივი ბიუჯეტებიდან, რომელთა არა მარტო მიზნობრიობა ეჭქვეშ, არამედ რეალური ღირებულება იმ გადარიცხული თანხებით შესრულებული სამუშაოსი ასევე ეჭქვეშ დგას. ძალიან ბევრი ასეთი თემა, მათ შორის ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტია, მათ შორის არ დაგიმალოთ პარლამენტის შენობა, მაგალითად ქუთაისში, რომელიც 340 მილიონ ლარზე მეტი დაჭდა და ის შენობა პრაქტიკულად გამოუსადეგარია სამუშაოდ. დაახლოებით მილიარდი ლარია ბოლო სამ წელიწადში ასეთი ტიპის ხარჯი გაწეული. ხო, ყველა კაფე არ არის, მაგრამ არც ნაკლები, მინდა გითხრათ. ამიტომ შესაბამისად ეს თანხების ამ ჯერ ერთი მიზნობრიობა უნდა დადგინდეს და მეორე უნდა დადგინდეს ამ თანხებიდან რა მართლა რა დაჭდა ის შენობა ნაგებობები. ლაპაყური სპეცოპერაციის დროს დაღუპული 4 ახალგაზრდის ცხედარი წუხოლ გვიანღამით დუისის სასაფლაოზე დაკრძალეს. ეს ინფორმაცია მეწყიარს ადგილობრივებმა, მათ შორის სპეცოპერაციის დროს დაღუპული ბაჰაუდინ ალდამოვის მამამ დაუდასტურა დუისი. ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე მუშაობს, რომელიც ახლა დეტალებით ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. კახა, თუ არის ცნობილი, საიდან გადმოასვენეს დაღუპულის ცხედრები? მოგესალმები სოსომ. ლაპანკური სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი 4 ახალგაზრდის სალამ ზაურბეკოვის, მუსა ადუევის, დუკვახა დოშუევისა და ხაშიევ ჯაბრაილის ცხედრები წუხოლ გვიანღამით დუისის დასაფლავზე ბაჰაუდინ ბაღაშვილის, ბაჰაუდინ ალდამოვისა და ასლან მარგოშვილის გვერდით დაკრძალეს. ეს უკანასკნელები სწორედ ლოპოტის ხეობაში სპეცოპერაციის დროს დაიღუპნენ. აღნიშნული ინფორმაციას მეცხრეს ადგილობრივებთან ერთად ბაჰაუდინ ალდამოვის მამაც უდასტურებს. როგორც ჩვენთან საუბარში ასლოდინ ალდამოვი ამბობს, მან ეს ინფორმაცია დღეს კიდილით ჯამაათის წარმომადგენლებისგან შეიტყო, რომლის მიხედვითაც ცხედრები თბილისის აეროპორტის ახლოს არსებული ეგრეთ წოდებული უპატრონთა სასაფლაოდან გადმოასვენეს. თუმცა 4 ახალგაზრდა ბაჰავიტის ცხედრები დუისის სასაფლაოზე, როგორც გითხარით, წუხელგად მოიყვანეს. მეცხრე ახლის ინფორმაციით 4-ვე მათგანი საზღვარგარეთ ტოლის სტატუსით ცხოვრობდა. მათი საქართველოში ჩამოყვანა კი ქართველმა სპეცსამსახურებმა უზრუნველყვეს. ახალგაზრდების ოჯახები საზღვარგარეთ ცხოვრობენ და შესაბამისად მათთან გასაუბრება ამ დრომდე ვერ ხერხდება. შეგახსენებთ, რომ 28 აგვისტოს ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს დაღუპულების საფლავები დუისში სწორედ დაახლოებით 2 თვის წინ გაითხარა, თუმცა ხელისუფლებამ გვამების გადაცემაზე უარი თქვა და მოსახლეობას გათხრილი საფლავები თავიდან საკუთარი ხელით ისევ ამოავსებინეს. დიდი მადლობა, სატელეფონო ხაზზე იყო ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე. სახალხო დამცველობის ერთ-ერთი კანდიდატი დიმიტრი ლორთქიფანიძე 2009 წელს სექსუალური უმცირესობების წინააღმდეგ გაკეთებულ განცხადებას განმარტავს. ლორთქიფანიძის თქმით, ის მამათმავლობის აგიტაციისა და პროპაგანდის წინააღმდეგია. როგორც სახალხო დამცველობის კანდიდატმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, ქართული საზოგადოება არ არის მზად ერთსქესიანი ქორწინების დაკანონებისთვის. LGBT საზოგადოება კი ცდილობს ამ კონსტიტუციურ ცვლილებას ლობირება გაუწიოს. ლორთქიფანიძემ ჟურნალისტებთან თავისი კონკურენტებით შეაფასა და განაცხადა, რომ ყველაზე სერიოზულ კონკურენტებად ლია მუხაშავრიას და გელა ნიკოლაიშვილს მიიჩნევს. მე ვფიქრობ, რომ საქართველო იქნება იმ ქვეყანათა რიგში, რომელიც არასდროს არ შეუერთდება ერთსქესიანთა ქორწინებას. და თუ კი ჩემი სახალხო დამცველობის კანდიდატურა შეეწირება ამ პროცესს, მე მზად ვარ, რა თქმა უნდა, რომ ეს ასე დასრულდეს. ყოველ შემთხვევაში, იმის გამო, რომ მე მოვახდინო ნომინირება ამ თანამდებობაზე იმის ფასად, რომ თვალი დავხუჭო, სინდის მოუხუჭო თვალი და შემდგომ მოვახდინო, ასე ვთქვათ, ექსპანსია ამ მიმართულებით, ეს იქნება ჩემი მხრიდან უზნეობა. საჰესის დასახლებაში რადიოლოგიის ინსტიტუტის შენობასთან ყოფილმა თანამშრომლებმა აქცია გამართეს. როგორც სასწავლო დაწესებულების დირექტორი აცხადებს, ინსტიტუტი 2 საშტატო ერთეულამდეა დაყვანილი და შესაბამის ფუნქციებს ვერ ასრულებს. რაც ეხება იმავე შენობაში მდებარე ნიადაგმცოდნეობის და მელორაციის ინსტიტუტს, გაუქმებულია და ყველა თანამშრომელი გათავისუფლებული. ორივე დაწესებულება აგრარული უნივერსიტეტის დაქვემდებარებაშია, რომლის მფლობელიც მათი განცხადებით კახა ბენდუკიძეა. გრინფისის მხარდამჭერთა ჯგუფის თავმჯდომარე ლაშა ხარტიშვილი კი აცხადებს, რომ ინსტიტუტის ტერიტორიაზე რადიაციული არჩენების საცავი მდებარეობს და მის უყურადღებო დატოვებას შეიძლება კატასტროფა მოყვეს. 50-მდე სამსახურის გარეშე დარჩენილი თანამშრომელი ინსტიტუტის აღდგენას და სამსახურში დაბრუნებას ითხოვს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვენი რადიოლოგიის და ეკოლოგიის ინსტიტუტი არ შეიძლება იყოს კერძო სამართლის იურიდიული პირის შემადგენლობაში, იმდენად რადგანაც ჩვენ მუშაობთ
ბირთულ და რადიაციული უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც სახელმწიფოს სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხია და ის უნდა იყოს ცალკე გამოყოფილი უნდა იყოს. საუბარია რადიოლოგიის ინსტიტუტის გაუქმებაზე, რომელიც მართლობის ქვეშ არის ერთ-ერთი იშვიათი საცავი რადიოაქტიური ნარჩენებისა. მისი დაცვის სამსახურის გაუქმება გადაწყვიტა ბენდუკიძემ. Misi sabolot gaukhme gadaqtsqda Bendukidzem, misi territoriebis gasqvseba gadaqtsqda am adamianma da amis dashveba ikteba zalyan seriozuli saptshe shemtsveli, es sheleba i gaxtes akhali Chernobylis asetvkat satsqisi etapi, rats bunebrevia daushobelia. Ჯაბეს სამუშია სამუშთო ტაქსების ტენდერის შედეგების გადახედვას ითხოვს. საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით 2011 წლის იანვარში ჩატარებულ ტენდერში 7 კომპანია მონაწილეობდა. საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, ტენდერში გამარჯვებულმა 4 კომპანიამ ერთვეში 1 კომპანია თბილისის მიკროავტობუსი ჩამოაყალიბა და დედაქალაქის მიკროავტობუსების სამარშრუტო სფეროში მონოპოლისტად იქცა. თბილისის საგრებულოს უმრავლესობის ლიდერის კოგიონათამიშვილის განცხადებით ტენდერი საჯაროდ ჩატარდა და მასში საგრებულოს ოპოზიციური დეპუტატების მონაწილეობდნენ. იონათამიშვილის თქმით, ტენდერის ცერტი მოთხოვნა არ დარღვეულა. გამარჯვა იმ კომპანიამ, რომელიც არ ფლობდა არანაირ ავტოპარკს, არ ფლობდა ასე ვთქვათ მოძრავ საშუალებებს და იყო მხოლოდ და მხოლოდ ფურცელზე დაფუძნებული კომპანიები. ცალსახად მინდა ვთქვა, რას გვთავაზობდნენ ჩვენის კომპანიები, რომლებიც დამარცხდნენ. ისინი გვთავაზობდნენ ძველ სამარშრუტო ტაქსებს, ხშირად 2000 წლამდე, რომელშიც უსაფრთხოების თუ სხვა პირობები იქნებოდა გაცილებით დაბალ ხარისხზე. და გამარჯვებულმა კომპანიებმა წარმოგვიდგინეს ის, რაც შეასრულეს დღეისათვის, რომ 2011 წლის სამარშრუტო ტაქსებია. ყოფილი სკოლა პანსიონის შენობაში დევნილები შეიჭრნენ. სკოლის ტერიტორიაზე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ცენტრი იყო განთავსებული. ამ დროისთვის ცენტრში შეწყვეტილია სასწავლო პროცესი, დაზიანებულია ინვენტარი და დაკარგულია ბავშვების კუთვნილი ნივთები. დევნილებმა ასევე დაიკავეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დღის ცენტრის ტერიტორიაც. არასამთავრობო ორგანიზაციები საზოგადოებას და სამთავრობო ორგანიზაციებს მიმართავენ, რომ რეაგირება მოახდინონ მომხდარ ფაქტზე და ბავშვებს დაუბრუნონ კუთვნილი შენობა. არ ვიცი ვინ არიან ეს ადამიანები, რა ძალა მართავს მათ. როგორ შეიძლება რომ ინვალიდი ბავშვი გამოაგდო ქუჩაში და შენ დაიკავო მისი კუთვნილი ტერიტორია, შენობა რომელშიც წლების განმავლობაში ინვალიდი ბავშვები სწავლობდნენ. დღეს მე უნდა მოვსულიყავი ჩემ კოლეგასთან, გუშინ გავავრცელდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრეს რელიზი, რომელსაც გადავწყვიტეთ რომ მოვსულიყავი და მხარი დაგვეჭირა ჩვენი მეგობრისათვის და აღმოჩნდა ისე რომ ღამის 2 საათზე იგი ბარბაროსული მეთოდი შეიჭრნენ ჩვენ დღის ცენტრში, რომელიც 10 წელია ემსახურება სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს და მოსწავლეებს. მინდა მიუმართო და მოუწოდო ხელისუფლებას, უმცირესობასაც და უმრავლესობასაც, რომ არ დაუშვან ზოგადად ესეთი ფაქტების დაკანონება, ისევ რაც გამოიწვევს ქაოს, და მინდა ვთქვა, რომ აი ამ ფაქტების აღსაკვეთად მთელი საზოგადოება ალბათ ამაზე არ იქნება წინააღმდეგი, რომ დაავდგეთ ერთად. საქართველოს ფულის დაზოგვის მსოფლიო კვირეულს აღნიშნავს. საერთაშორისო პროგრამაში ჩართული საბანკო ინსტიტუტები აქტივობების სახით საზოგადოების მიზნობრივ ჯგუფებს დაზოგვის კულტურის შესახებ შემეცნებით და სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებს შესთავაზებენ, რაც თავისმხრივ მიზნად ფინანსური დანაზოგების გაზრდასა და პოტენციური კლიენტების მოზიდვას ითვალისწინებს. კომერციული ბანკების ინფორმაციით, ქვეყანაში ფულის დაზოგვის ტენდენცია წლიდან წლამდე უმჯობესდება. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების საერთო მოცულობა. 2012 წელს საბანკო ანაბრების მაჩვენებელმა 8 მილიარდი ლარი შეადგინა. დაზოგვის მსოფლიო კვირეული 8 ნოემბერს ბანკირის დღით დასრულდება. საქართველოს საბანკო სექტორი ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური და განვითარებული სფეროა. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების მოცულობა და წელს ამაჩვენებელმა დაახლოებით 8 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც ბანკებისადმი საზოგადოების მაღალდობაზე მიუთითებს. ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდიან დღეს, აი დღევანდელი სტუდენტები ბევრად უფრო ხელმოჭედნენი არიან ვიდრე მათი მამების თაობა, ვინაიდან ეს ტრადიცია ჩვენში არის და შინაარსი თვითონ ამ სიტყვების ძალიან კარგად გესმოდა. ვიცოდით თუ რა სიტყვის მომტანი შეიძლება ყოფილიყო და მოშა შეგროვება, ხელმომჭირნეობა, მაგრამ საერთოდ ტრადიციულად, ისტორიულად არ ვიყავით ჩვენ ხელმომჭირნეები. არ არის საჭირო გქონდეს ბევრი ფული იმისათვის, რომ დაიწყო დაზოგვა. ანუ პატარა დანაზოგით რომ იწებ, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. თავი არის ზუსტად განათლება, რომ ადამიანმა იცოდეს რატომ არის ეს საჭირო, იცოდეს რომ ეს არის მარტივი და მიიღოს გადაწყვეტილება. დანარჩენი ყველა იარაღი რომ მან ადამიანმა თავისი მომავლისთვის, შავი დღისთვის იქნება, ბედნიერი დღისთვის იქნება, თუ რა იქნება, გააკეთოს რეალური დანაზოგი, არის ძალიან მარტივი.
VTB Bank-ი მცირე და საშუალო ბიზნეს ახალ -3%-იან აქციას თავაზობს. აქციის ფარგლებს შესაძლებელია სხვა ბანკებში ან საკრედიტო ორგანიზაციებში არსებული სასხები 3%-ამდე დაწეული განაკვეთით გადაიფაროს. აღნიშნული შეთავაზება მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საშუალებას მისცემს მიმდინარე სასხი გადაფარონ შემცირებული განაკვეთით. სასხის გაცემა გამარტივებული პროცედურით 2-3 დღის ვადაში ხდება. აქცია 30 ნოემბრამდე გაგრძელდება. თქვენ ყურებთ ახალს კიდევ ერთხელ მოკლედ დღის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები. Soplios undidres politikosebs shoris Bidzne Ivanishvili mesame adgilzia Journal Forbes-is siashi pirvel pozitsiazia New York-is meri Michael Bloomberg-i meoreze ki Rusi opozitsioneri Mikhail Prokhorovi. Gamtsema Ivanishvilis khoneba 6.5 miliard dollara dapisebs Forbes-i tsers rom Ivanishvilis khoneba sakartvelos tvliani shida produktis nakhavars udris. Meotkhe adgilzia Italiis qopili premier-ministri Silvio Berlusconi. Siashi asave mokhden Chile's prezidenti Sebastian Piñera da Libanis mokhmedi da qopili premier-ministrebi Najib Mikati da Saad Hariri. Rustavis მე-16 საპყრობილესთან შეკრებილი პატიმრების ოჯახის წევრები ციხეში არსებული ვითარების გარკვევას ცდილობენ. მშობლების თქმით, მათ პატიმრებმა ციხიდან დაურეკეს და უთხრეს, რომ ძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან. ერთ-ერთი მშობლის თქმით, ციხის ახალი ადმინისტრაცია პატიმრებზე ზეწოლას ახორციელებს. ცოტა ხნის წინ ციხეში დიმიტრი ლორთქიფანიძე მივიდა და პატიმრის ოჯახის წევრებს ციხეში არსებული მდგომარეობის გაცნობას დაპირდა. Ღიაწერილი საქართველოს მთავარ პროკურორს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თივლიშვილი არჩილ კბილაშვილს მიმართავს და საპატიმრო დანახმით ჩატაევის გათავისუფლებას თხოვს. გუდანის მე-18 დაწესებულებაში უკვე თვეზე მეტია უკანონო პატიმრობაშია ჩეჩნეთიდან დევნილი 32 წლის ახმედ ჩატაევი. მას მარჯვენა ხელი რუსმა სამხედროებმა მოაჭრეს, მარცხენა ფეხი კი ჩატაევმა საქართველოს შულობოდას ხეობაში დაკარგა, სადაც ქართველმა სამართალდამცველებმა სპეცოპერაცია ჩაატარეს. ჩვენ გავარკვიეთ, რომ შერეღებულ ჯგუფს არ გადმოუკვეთავს საქართველოს საზღვარი დაღესტნის მხრიდან, როგორც ეს პრეზიდენტმა სააკაშვილმა განაცხადა და ლოპოტას ხეობიდან ასევე არ მომხდარა ახალგაზრდების გადაცება, ნათქვამია თივლიშვილის განცხადებაში. Sirtskhvilis koridori natsionaluri mozdraoba sam lozungit dges stilidan atobit adamiani fotis meri isin sheigriba da saprotesto aktsia gamarta. Mati ganskhadebit isini kartuli otsnebis amokchevlebi aria da mkhars ucheren fotis merat gamarjobuli politikuri partiis kandidats. Rogorc isini amboben akt informatsia rom sagrebulo meris archevas natsionaluri mozdraobis rigebiden apirebs. Dgevndel aktsiaze dasakhalda konkretuli gvarits David Sarsania romels koalitsiashi eronul forums armoadges. Aktsiis monatsileebis ganskhadebis zored is unda iqos archevuli khalakis merat. Mati vertmit dgevndeli akt ია გამოფრთხილებელია და თუმაც მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, პროტესტი უფრო ფართომასშტაბიანი ხასიათს მიიღებს. აუცილებლად ქალაქის მართველად ანუ ქალაქის მერად კონკურსის წესით იქნას არჩეული ადამიანი და ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ თავიანთი იქა შეთქმულების საფუძველზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დააყენონ ქალაქ ფოთში მერად. ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი, მაგრამ ამ მოცემულ სიტუაციაში ჩვენ ვაძლევთ საკრებულოზე ზეწოლის კვალიფიკაციას. ჩვენ მზად ვართ ვიქონიოთ კონსტრუქციული დიალოგი მაჟორიტარ დეპუტატთან და სხვა პოლიტიკურ ძალებთან. ხმაური იყო დილიდან ზუგდიდის ცენტრალურ ბაზარში. მოაჭრეები ყოველდღიური მოსაგრებლის შემცირებას ითხოვენ მათ თქმით. მას შემდეგ, რაც ქალაქში გარევაჭრობა დაუშვეს, ბაზარში მყიდველების რაოდენობა მიკლორის გამო მოაჭრეები გადასახადის გადახდას ვერ ახერხებენ. ისინი დღეს მოსაგრებლის შესაგროვებლად მისულ ადმინისტრაციის თანამშრომლებსაც დაუპირისპირდნენ, რის შემდეგაც ბაზარში დაცვის პოლიცია გამოიძახეს. ზუგდიდის ბაზარში ყოველდღიური მოსაგრებელი ორლად შეადგენს და ადმინისტრაციის განცხადებით შემცირება არ იგეგმება. ბაზრის მოაჭრეებმა დღეს ქართული ოცნების ოფისსაც მიაკითხეს და გარევაჭრობა საგზავნო მოითხოვეს. ზუგდიდის ბაზარი შეფს ცენტრალურ სუპერმარკეტს ეკუთვნის და მისი აქციების მფლობელი 26 ფიზიკური ბირია. ჩვენი მოთხოვნა არის ჩეკი დავიყვანოთ 1 ლარამდე და აღივკეთოს გარე ვაჭრობა. ხო აი კანონი რომ გარეთ არ ივაჭროს ხალხმა. გარეთ რო არ იქნება ვაჭრობა და შიგნით რო იქნება ვაჭრობა, მაშინ ყველა ხალხი შემოდის შიგნით და იქნება ნორმალური ვაჭრობა. თუ არ გადაიხდით 2 ლარ ჩეკს, მიბძანდითო გარეთ და ივაჭეთო მენეჯერი მანანა ბერძემიშვილმა გითხრა გარეთ გავბძანდითო მე აქ ავაშენებო სუპერმარკეტს. გარეთ ვაჭრობა არისო და შიგნითო ჩვენ ქვითარს არ გადავიხდითო. სანამ გარეთ ვაჭრობა
გექნება თუ მე ვუთხარი ეს ჩვენი იმაში არ შედის მე არა მაგი მისუფლება გარეთ რომ ვაჭრობა არ დაუშვა და მე ვუთხარი თქვენ თუ მოხვალთ ადგილზე და თუ გააწყობთ მაგიდას მაშინ ქვითარი უნდა გადაიხადონ მეთქი განსახადის შემცირება მოითხოვეს დღეს ხაშურის ბაზრის მოვაჭრეებაც. მათ მოთხოვნით ბაზრის ადმინისტრაციული შენობის საპროტესტო აქცია გამართეს. მოვაჭრეების განცხადებით ერთ კვადრატულ მეტრ ფარჩი 31 ლარს იხდიან, რაც სხვა ქალაქებში არსებულ ფასებთან შედარებით ორჯერ მაღალია. საპირისპირო საცხადებს ბაზრის ადმინისტრაცია დირექტორის გიორგი სკიპლაძის განცხადებით დაწესებული გადასახადი ნორმის ფარგლებში ჯდება და ადმინისტრაციას ფასების შემცირების საშუალება აქვს. ერთი ტერიტორია, ერთი შენობა არის, არსებობს ტარიფი 15 ლარს იხდის მაღაზიები, რომლებიც ჩვენ გარში, ჩვენ გვერდით დგანან, ისინი ჩვენაირი ადამიანები არიან და ერთ კვადრატულ მეტრზე ისინი 15 ლარს რო იხდიან, ჩვენც გთხოვთ დაგვეხმარეთ და გადაგვახთევინეთ ერთი კვადრატული მეტრი 15 ლარი. რას ვითხოვ დააკლებას, თანხის დააკლებას, განახევრებას რა. იმიტომ რომ მაღაზიებია თუ ვინა ჩვენ აღარ გვაინტერესებს აღარაფერი ვერ ვიხდით ვсё თანხა უნდა განახევდეს მეტი ძვირია ძალიან ძვირია ამ ხალხის გადასართელი გენაცვალი არის თვეში 125 ლარი რაზეც ხელი აქვს მოწერილი იხდიდე და აი ახლა მოინდომეს არ გადახდა ფიზიკურად არ შეიძლება არც ერთი კაპიკის დაკლება ვიზეთ შეგვეძლო და ისიც მთელი ორი თვით გავანთავისუფლე წვრილმანებიდან გარეთრო დგას ხალხი გარეთრო დგას ორი თვით გავანთავისუფლე გადასახადი და ავიღეთ ბაზარ ვაიღო თავის კიზე იმ ხოვნით რომ